პროექტმა თავის მხრივ შექმნა დასაქმების მოდელი, რომლის საწყისი ეტაპი იწყებოდა სამუშაოს მაძიებლის ინდივიდუალური უნარების შეფასებით. ეს ინსტრუმენტი, რომელიც ითვალისწინებდა სწორედ სამუშაოს მაძიებლების სოციალური, საყოფაცხოვრებო ცხოვრება და ფუნქციონალური უნარების შეფასებას, შექმნილი იქნა ამ პროექტის ფარგლებში. Და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი კიდევ ერთი, რომელიც გამოწვევის სახით აქვს დღეს პროექტს, ეს არის მოდელის მდგრადობა. ჩვენის მხრივ მოდელი გაუზიარეთ სოციალური მომსახურების სააგენტოს და მის თანამშრომლებს, დასაქმების, ეგრეთ წოდებულ დასაქმების კონსულტანტებს. ისინი გადამზადებულ იქნენ სპეციალური ტრენინგების საშუალებით და მათ შეისწავლეს მოდელის და ინსტრუმენტის გამოყენების ყველა ტექნიკა რეალურად დღეს სახელმწიფომ უნდა აიღოს თავის თავზე ვალდებულება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის დასაქმების სერვისების მიწოდების.